რაც დავდიდით, იმაზე მეტს ვაკეთებთ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი პანერი აქვს ძალიან. პოვნი მაშინ გადაცემები არა. დღეს გვექნება სატელევიზიო კრიტიკის მოკლე გაკვეთილი. სატელევიზიო და PR კრიტიკის ძალიან მოკლე გაკვეთილი. ეს არის ვაშა გადაცემა, სპეციალური გამოშვება თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. ყველამ ნახეთ ალბათ 26 მაისს ერთი უცნაური და მოულოდნელი ეგრეთ წოდებული ქარდი, რომელიც გაჩნდა იმედის სახელით, იმედის ლოგოთი. მასზე გამოსახული იყო ბორის ბიძინა ივანიშვილი და ორი სხვა ადამიანი. ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავა. და ამ ქარდს ჰქონდა წარწერა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 35 წელი. სამი მოქმედი გმირით. კოსტავა, გამსახურდია და წინა პლანზე ბორის ბიძინა ივანიშვილი. პირველი ვარლამ ციკლაური. რა თქმა უნდა. მერე გრეტა წიწავა და ნუ სხვები რა მნიშვნელობა აქვს ამ ხალხის ვინაობას ახლა 6900 კაცი ყავს მომწონებელი. გული დაუხატა 390 ადამიანმა და ჰაჰა დაუწერა, ნუ დასცინა 5000-მა ადამიანმა. ეს თვითონ ნადეჟდას Facebook-ზე. აი გამოხმაურებები. გილოცავთ. ზვიადი და მერაბი რა შუაშია საერთოდ? აქ მარტო ბიძინა უნდა იყოს. ბატონი ბიძინას აზრით, ზვიად გამსახურდიას სახელმწიფოს მართვის ცოდნა არ ჰქონდა და არც შესატყვისი მანერები. მერაბ კოსტავა კი უჩკუო კაცი იყო, რადგან საბჭოთა კავშირს თავი დააჭერინა. ასე ფიქრობს ბატონი ბიძინა, ჩვენი ბიძო. ღმერთო, რა სამარცხვინოები ხართ თქვე ბეჩავებო. როდის გვეშველება და მოვიშორებთ იმედს და ოცნებას? ბიძინა ვიცანი და ის ორი ვინაა? ჩვენი ბიძო და ვინ? სად ერეკლე და სად ჩემი ბიძინაო, ამაზეა ნათქვამი. როგორც ას დასი იტყოდა დიადი, ზვიადი, ვზგლიადი. ზვიადი და მერაბი რა შუაში არიან საერთოდ? აქ მარტო ბიძინა უნდა იყოს. მოკლედ, ბევრი ასეთი გამოხმაურება ყველას რა თქმა უნდა ვერ წაგიკითხავთ, სულ არის 2100 გამოხმაურება. უბრალოდ მინდა შევახსენო საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ბორის ბიძინა ივანიშვილს იმდენივე აქვს გაკეთებული, ან მიახლოებით იმდენი მაინც, რამდენიც გამსახურდიას და კოსტავას. გაქვთ უფლება იყოთ იდიოტები და თვლიდეთ, რომ ბორის ბიძინა ივანიშვილმა ხეხა ციხე გადასახლებული იყო, რომ არ ვიცი, ხელნაწერ ჟურნალებს ავრცელებდა თავის დროზე, სისტემას ებრძოდა, დისიდენტი იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამის დაჯერების უფლება გაქვთ, მაგრამ როდესაც გვეუბნებით, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 35 წელია, 26 მაისს, ნება მოგვეცით ჩვენ აღარ დავიჯეროთ, რომ იდიოტები არ ხართ. მაპატიეთ, მაგრამ იდიოტები ხართ. ან თუ გნებავთ, ნუ მაპატიებთ, იმიტომ რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 35 წლის თავი შედგა 2026 წელს, ოღონდ 9 აპრილს, თვენახევრის წინ. დღეს ამ ქარდის გაკეთება, დღეს ამის გახსენება არის ჩვეულებრივი ისტორიული დეგენერატობა. და არა მხოლოდ ისტორიული. აბსოლუტურად ბუნებრივი იყო, რომ ადამიანებმა ეს ქარდი აიტაცეს და აქციეს მემად. ბოდიში ამდენი უცხოური სიტყვის გამოყენებისთვის, მაგრამ ქართულად არც ვიცი რა ქვია ქარდს ან მემს. მოკლედ, აგაგდეს ჩემო ნადეჟდამ და გააკეთეს ძალიან ბევრი არაჩვეულებრივი ალტერნატიული ქარდი. უბრალოდ გთავაზობთ, გპატიჟებთ, რომ ეს ქარდები დავათვალიეროთ. მე რაღაც ნაწილი შევკრიბე მხოლოდ და მხოლოდ თქვენთვის, დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე ორჯერ ან სამჯერ მეტია, მაგრამ მე რაც ვიპოვე, ამ მომენტისთვის რაც მოვიპოვე, მოდი ახლა ვნახოთ ერთად. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 35 წელი, ოღონდ განსხვავებული მოქმედი პირებით. მართალი რო გითხრათ, ეს უფრო მეტად შეესაბამება ისტორიულ სინამდვილეს. სამწუხაროდ. 48 წელი არგენტინის ნაკრების პირველი მსოფლიო ჩემპიონობიდან. ბატონი ბორისი წინ თასით, მარცხნივ მარიო კემპესი და მარჯვნივ დანიელ ბერტონი. დინოზავრების გადაშენების 35 მილიონი წელი. ისევ ბატონი ბორისის მონაწილეობით. საქართველოს ქრისტიანობის აღდგენის 1700 წელი. წმინდა ნინო და ბატონი ბორისი. იალტის კონფერენციიდან 81 წელი გავიდა. ბატონი ბორისი, ჩერჩილი, რუზველტი, სტალინი. საქართველოს დიდგორის ბრძოლის 904 წელი. ბატონი ბორისი და მისი ორი ცნობილი გმირი. ერთად გავიმარჯვებთ, ისტორია ჩვენს მხარესაა. ბატონი ბორისი, მაკედონელი და ნაპოლეონი. პირველი ადამიანის ჩამოყალიბებიდან 2 400 000 წელი გავიდა. ბატონი ბორისი დღეს და ბატონი ბორისი ოდესღაც. ქართული ფეხბურთის გამარჯვების 45 წელი. ბატონი ბორისი, დათო ყიფიანი და საშა ჩივაძე. ამ ქარდს წარწერა არ აქვს, მაგრამ ესეც არაჩვეულებრივი ქარდია. რაშმორის მთა ეგრეთ წოდებული, ვინც იცის. იცის ბატონი ბორისი და კიდევ ვიღაც ამერიკელი მოღვაწეები. არ ვიღაცეები. რომელთაც ისტორია გაცილებით ნაკლებად იცნობს. გორგასლიანი ბატონი ბორისი და არაჩვეულებრივი გარემო. აქედან სამწუხაროდ ყველა სახელი არ ვიცი, მაგრამ ერთი ზვიად გამსახურდია, ერთი გურამ დოჩანაშვილია, ერთი მერაბ კოსტავაა. მთვარეზე გაფრენის 56 წელი. პატარა ნაბიჯი ადამიანისთვის და დიდი ნაბიჯი კაცობრიობისთვის. ბორის ბიძინა ივანაშვილი. საქართველოს ნაკრების ევროპაზე გასვლიდან 2 წელი გავიდა. მე როგორც გითხარით, მართლა ვფიქრობდი, რომ ნადეჟდა ამ ქარდს უბრალოდ მოხსნიდა, ვიღაც ადეკვატური გამოჩნდებოდა და ეტყოდა, რომ ამის გაკეთება არ ღირს. ჯობია, რა კი შეგვეშალა, ჯობია ეხლა უბრალოდ მოვხსნათ, წავშალოთ ეს ქარდი, მაგრამ ასე თურმე არ თulis თვითონ პროპაგანდა და რომ არ თulis ამის საუკეთესო დასტურია ამ ქარდის გაправებები. მაგალითად ბაჩო ოდიშარია ცნობილი გამправებელი პროჭორული ლელების. ისტერიკის ახალი ტალღა დაიმართეს ნაცებმა და ლიბერალებმა. ბიძინა ივანიშვილი ზვიად გამსახურდიასთან და მერაბ კოსტავასთან ერთად, როგორ გამოსახეთ დამოუკიდებლობის დღის მისალოც ბარათზეო. ამ საუკუნეში თუ ქვეყნის გადარჩენა და დამოუკიდებლობის მოპოვება ვინმესთან ასოცირდება, ეს ბიძინა ივანიშვილია, რომელმაც ფატალური რისკების მიუხედავად, ქართულ ხალხთან ერთად დაამარცხა ცხრაწლიანი დიქტატურაში გარდამავალი ავტორიტარიზმი და 1991 წლის შემდეგ საბჭოთა იმპერიისგან გათავისუფლებული საქართველო გარე ძალების მიერ მართული სისხლისმსმელი აგენტურის კლანჭებიდან იხსნა. ამიტომ გასაგებია ნაცების და ლიბერალების ისტერიკა. მათთვის ხომ ის მათივე ძალადობრივი რეჟიმისგან გათავისუფლების სიმბოლოა. შესაბამისად გიждდებიან როგორც ვამპირები ჯვრის დანახვაზე. გილოცავთ იმპერიებისგან, რეჟიმებისგან და აგენტურისგან თავისუფალი საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ახლა 1991 წელს სად იყო ბატონი ბორისი? ამას თავი დავანებოთ, აღარ გავიხსენოთ ახლა ეს ფარცოვშიკობა კომპიუტერებით, ჩინური კომპიუტერები და მისი დიდი თუ პატარა ბიზნესი იმ პერიოდის, ჩავთვალოთ, რომ იგი რეალურად 91 წელს და წელსაც და 91 წლამდეც მუდმივად ებრძოდა საბჭოთა რეჟიმს. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც აფინანსებდა თბილისის ჯალათს გენერალ ლებედს მაგალითად. როდესაც სამსახურში იღებდა გენერალ კატუსევს, ყოფილ სამხედრო პროკურორს, მთავარ სამხედრო საბჭოთა პროკურორს, რომელმაც თბილისის მოვლენები, ეგრეთ წოდებული მოვლენების, ანუ თბილისის სისხლისღვრის შესახებ 9 აპრილს გამოაქვეყნა დასკვნა და თქვა, რომ საბჭოთა ოფიციალური დასკვნა და თქვა, რომ ის 21 ადამიანი, რომელიც 9 აპრილს დაიღუპა მომიტინგეების გამო. მომიტინგეებმა ერთმანეთი გადაჭყრიტეს, მომიტინგეებმა ერთმანეთი გადათელეს და მომიტინგეებმა გარდა ამისა დააზარალეს, დაჭრეს და დაასახიჩრეს ათობით მილიციელი და სამხედრო. ეს იყო იმ გენერალ კატუსევის დასკვნაში, რომელიც მერე დაახელფასა, როგორც პროჭორულელები ამბობენ, ბორის ბიძინა ივანიშვილმა და დანიშნა ბანკ რასიისკი კრედიტის უსაფრთხოების ხელმძღვანელად, თავის მრჩევლად უსაფრთხოების საკითხებში. გენერალ ლებედს აღარ გაგახსენებთ, თბილისის რეალურ ჯალათს, რომელიც მისი ბიზნეს პარტნიორი იყო, რომელიც საპრეზიდენტო კამპანიას აფინანსებდა და რომელიც შემდეგ მისი ბიზნეს პარტნიორი გახდა. ეს ყველაფერი ჩავთვალოთ, რომ არ ყოფილა. ჩავთვალოთ. და ჩავთვალოთ, რომ რეალურად გამსახურდია, კოსტავა და ივანაშვილი ერთი დიდი სამეული იყო, სამი გმირი მნათობი, რომელთაც ერთმანეთის მონება ჭირდა. კაი, გაუმზადოთ 2 კვადრატული მეტრი ბატონ ბორისს იმ წმინდა მთაზე. მაგრამ მაინც მინდა შევახსენო ნადეჟდას და ბატონი ბორისის გარემოცვას. სანამ ცოცხალია ბატონო ბორისი, სანამ ცოცხალი ბრძანდებით ბატონო ბორისი და ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოთ, მაინც მინდა გირჩიოთ, უფასოდ. ძალიან სამწუხაროა, რომ არ აღმოჩნდა არავინ, ვინც ამას ჩემს მაგივრად გეტყოდათ, თქვენიანი. ჩემს მაგივრად გეტყოდათ, იმავეს მიხვდებოდა და თქვენც გეტყოდათ და ნადეჟდასაც გაჯორავდა აი ამ სისულელის გაკეთებისთვის. მერე გამახსენდა, რომ ერთადერთი პიარშიკი გყავდა და ისიც დაიჭირეთ ჯაშუშობის ბრალდებით და მე მგონი საერთოდ აღარავინ აღარ დაგრჩათ გარშემო. ამიტომ ისევ მე თუ გიშველით, ისევ მე თუ მოგცემთ უფასო რჩევას და გთხოვთ გაითვალისწინოთ. ამის გამკეთებლები უბრალოდ კი არ გაჯოროთ. თქვენს ბაობაბებთან დამარხეთ ღრმად ან პირდაპირ ზვიგენებს აჭამეთ. იმიტომ რომ ამ ქარდმა და განსაკუთრებით იმ რეაქციამ, რომელიც აი ამ ქარდებს მოყვა და იმ ალტერნატიულმა ქარდებმა ნადეჟდას ხომ მაგრად ავნო და თქვენ საერთოდ გავნო, გავნო და გავნო. ეს იყო ვაშა გადაცემა. სპეციალური გამოშვებით და რჩევებით ბორის ბიძინა ივანაშვილისთვის. გვიყურეთ, მოგვიწონეთ, გამოგვიწერეთ და გამოგვეხმაურეთ. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბიდით, იმაზე მეტს ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცო. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. სიამოვნებაში გადაცემა და.